გილამ შვილობისა კიდევ ერთხელ უსაფრთხო ჩამოგარდა დაუბრუნდით FM-ს 204-ზე პიკის საათის სტუდიიდან მოგესალმებით საპოკო დუაცი და ნიკა ლობილაძე ოღონდ ჩვენ აღარ ვართ მარტოები სტუდიაში მარტოები აღარ ვართ ვართ სტუმართან ერთად რომლის მეშვეობითაც და რომლის დახმარებითაც უნდა გავხსნათ ორი არაჩვეულებრივი ადამიანი თუმცა ვიდრე ვიტყვით რაზია საუბარი გეტყვით წინდაწინ იმასაც რომ ხვალ საღამოს 7-ის ნახევარზე საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა გიწევთ ღონისძიებაზე თბილისო 2016 თბილისობის ფარგლებში ტრადიციულად ქცეული ღონისძიება კაცი რომელიც დააკლდა ქალაქს ამჯერად ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეებს ეძღვნება ამ ღონისძიების შესახებ ჩვენ გავისაუბრებით სულ ცოტა ხანში საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს გიორგი კეკელიძეს თუმცა მანამდე ჩვენ აი ამ ორ არაჩვეულებრივ ადამიანს ესაუბროთ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ პროფესორი ფილოსოფოსი ლოგიკოსი ნუგზარ ივანიძე რომელიც გაგვახსენებს ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეებს და რაც თავარია მათ ღვაწლს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში დილამშვიდობისა ბატონ ნუგზა და დიდი მადლობა რომ მოგწანდით ჩვენთან ასე დილაუთენია. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ თავიდანვე რა თქმა უნდა ამ ადამიანების ღვაწლზე და ჩვენ აქვე შეგვიძლია ვუთხრათ მსმენელებს, ვინც რადიო 1 წერტილიჯის ეგვადევნებს თვალს, რომ ჩვენ პერიოდულად გავუშვებთ ხოლმე კადრებსაც მერაბ კოკოჩაშვილის მიერ გადაღებული ფილმიდან ნათელიკი, რომელიც სწორედ ამ ორ ადამიანს ეძღვნება. ახლა კი გისმენთ თქვენ ყურადღებით. ბატონი ნიკო ჭავჭავაძე და მისი შვილი ზურაბ ჭავჭავაძე, ეხლავე თავშივე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ორი ადამიანი არის საქართველოს ორი თანამდების სული. ბატონი ნიკო დამსახურება ქართული მეცნიერების, კულტურის, ფილოსოფიის, საქართველოს საზოგადოების წინაშე არის უდიდესი. ორი სიტყვით მინდა მის გენეზისზე მოგახსენოთ. იგი დაიბადა თავადურ ჭავჭავაძეთა ოჯახში, მაგრამ დაიბადა საშინელი რეპრესიების დროს, როცა ბოლშევიკური ხელისუფლება სასტიკად დევნიდა ამ კლასს და სულ მალე მამამისი ბატონი ნიკოს მამა გახდა რეპრესიების მსხვერპლი, როგორც მრავალი თავადური წარმოშობის პიროვნება და ოჯახი და ფაქტიურად დაპატემრებული მამა საპატიმროდან აღარც გამოსულა ის დედამ გაზარდა დიდ გაჭირვებაში, მაგრამ აი ეს ინტელიგენტური ინტელექტუალური სულისკვეთება და სული, რომელიც აი ოჯახიდან ტრადიციით მოძგამდა ბატონ ნიკოს, მერე მთელი მისი ცხოვრება უნათებდა მას გზას, ეს ინტელექტი სამართლიანობის განს და თავისუფლების სიყვარული. მან ფილოსოფიის ფაკულტეტი დაამთავრა და აი იმ ტოტალიტარულ გარემოში, რომელშიც მას უხდებოდა ცხოვრება, სცადა რომ ადამიანის ღირსების, რაღაცას ნეობრივი სისუფთავის, თავისუფლების იდეები გაეძლიერებინა და წინ წამოეწია. ძალიან რთული იყო იმ პერიოდში ეს, რა თქმა უნდა. და უნდა ვთქვათ, რომ ბატონმა ნიკომ თავისი არაჩვეულებრივი ნიჭის წყალობით, განათლების წყალობით, დიპლომატიური უნარების წყალობით ეს მოახერხა. წარმოიდგინეთ, აი 60-იანი წლები, როდესაც ეს სტაგნაცია ხდება იმ სოციალიზმის, არავითარი განვითარება არ არის. ამ დროს თბილისი და ფილოსოფიის ინსტიტუტი, რომლის დირექტორიც ბატონი ნიკო ჭავჭავაძე იყო, იქცა ერთ-ერთ მძლავ უკვე მსოფლიოში ცნობილ ინტელექტუალურ ცენტრად, სადაც აი ბატონი ნიკოს პერსონალური სითამამის და გამბედაობის წყალობით თავი მოიყარა საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ქალაქებში მომუშავე ქართველმა ინტელექტუალებმა. იქ იყო ბატონი გიორგი მარგველაშვილი, იქ იყო მერაბ მამადაშვილი, ცოტა მოგვიანებით ჩამოვიდა ზურაბ კაკაბაძე, თამაზ ბუაჩიძე, მიხეილ ბეჟანიშვილი. ეს ის ადამიანებია, რომლებმაც აი იმ დაჭაობებულ საბჭოთა სინამდვილეში, როდესაც ისტორიული და დიალექტიკური მატერიალიზმის გარდა ფილოსოფიაში სხვა არაფერი არ არსებობდა,
შემოიტანეს სრულიად ახალი სააზროვნო თემები, როგორიც არის ღირებულებათა თეორია, აქსიოლოგია, ფილოსოფიური ანთროპოლოგია, მოძღვრება ადამიანზე, რომელიც მარქსის პრინციპში არ ჰქონდა, კულტურის ფილოსოფია, სადაც დაისვა უამრავი მწვავე პრობლემა, რომელთა პასუხის გარეშე შეუძლებელია საზოგადოების განვითარება, ფილოსოფიის და მეცნიერების განვითარება. ბატონო გზარ, ჩვენ შეგვიძლია წეღან აღნიშნული ფილმიდან ნათელი იგი, მერაბ კოკოჩაშვილის ავტორობით, მოვისმინოთ ახლა კომენტარი ნიკო ჭავჭავაძეზე, ვახტან გოგუაძე საუბრობს მასზე და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის ყოფილ შენობაში, საიდანაც იმართებოდა საქართველოს რესპუბლიკა. თავის დროზე აქ ბევრი რთული განცდები ჰქონდა ქართულ ინტელიგენციას. ზოგჯერ აქედან, ამ სახლიდან, ამ შენობიდან ცნობილი თვალსაჩინო მამულიშვილები, მოღვაწეები ისეთი გამოსულან, რომ შეკითხოდით, საკუთარ სახელდაგვარს ვერ გეტყოდნენ დაბნეულობისაგან, შიშისაგან. ძალიან ორიგინალური იყო ამ დაწესებულებისა და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ფილოსოფიის ინსტიტუტის ურთიერთობა 10 წლების მანძილზე, ინსტიტუტისა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ნიკო ჭავჭავაძე. ფილოსოფიის ინსტიტუტს ყველაზე მეტად უჭირდა ცენტრალური კომიტეტისაგან. ესე იგი, ერთი პერიოდი იყო პირდაპირ აწიოკებდნენ და ეგზეკუციას ასევე ძახდით, მაშინ ეგზეკუციაზე უგზავნიდა ცეკა. ნიკო ჭავჭავაძე იყო ის კაცი ფილოსოფოსებში, რომელიც შევიწროებული იყო ცეკასაგან ქრისტიანულ მწამსის გამო. საოცრად დაიძაბებოდა ვითარება და აიხლა ნიკო სიმბირს აღარ გადარჩება. ერთ რაღაც ისე ფილოსოფიურად იხუმრებდა სოკრატულად, რომ მთელ წყალში ჩაუყრიდა ხოლმე ამ იდეოლოგიურ მოწინააღმდეგებს. კომუნისტური რეჟიმის პერიოდში ბატონი ნიკო იყო რაღაც საოცარი პიროვნება და იყო მანათობელი. ამასთან ერთად ის იყო ღრმად მორწმუნე პიროვნება და ფილოსოფიას და სარწმუნოებას საოცრად ათავსებდა თავის თავში. კულტუროლოგიური აი ადამიანი, რომელიც გამოირჩეოდა თავისი რწმენით, გამოირჩეოდა ეროვნული ინტერესებით, ბუნებრივია იმ სისტემას, რომელიც მაშინ არსებობდა, იგი თვალში და გულში არ მოსდიოდა და თავისი ცხოვრების ბოლომდე იგი იყო ადამიანი, რომელიც არ დაემორჩილა ამ სისტემას და ამ ფაქტთან დაკავშირებითაც არსებობს, რა თქმა უნდა, საინტერესო ისტორიები. დიახ, რა თქმა უნდა, მე მეცაც გეტყვი, არა თუ არ დაემორჩილა, არამედ მან სცადა და შეძლო ძალიან ძლიერი გავლენა მოეხდინა ხელისუფლებაზე, იმ კომუნისტურ ხელისუფლებაზე და ასე ვთქვა, თავის ფარვატერშიც კი მოაქცია. რა მაქვს ხედველობაში? ბატონი ნიკოს ინიციატივით საქართველოს ცენტრალურმა პარტიის, კომპარტიის ცენტრალურმა კომიტეტმა, ასე ვთქვათ, ასეთი კამპანია წამოიწო, საზოგადოების ზნეობრივი განწმენდის კამპანია იყო. ეს იყო ბატონი ნიკოს ამ ბზენიკაცის, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელსაც უნდა გაეკეთილშობილებინა და ზნეობრივად გაესუფთავებინა ჩვენი საზოგადოება და მათ შორის სახელისუფლებო ელიტა. მას, რა თქმა უნდა, ესმოდა, რომ ბოლომდე ეს შეუძლებელია, მაგრამ რაღაცა უნდა დაწყებულიყო ამ დაგვარი. და სწორედ ჩვენ ხედავთ, რომ იგი, აი ბატონ ვახტან გოგუაძე ხა სწორედ იხსენებდა, რომ ბატონიკო იყო არაოფიციალური მრჩეველი შევარდნაძის და მე პირადად, როგორც ბატონიკოსთან ძალიან დაახლოებული ადამიანი, შევარდნაძის გამოსვლებში პირდაპირ ხედავდი, რომ ეს არის ბატონიკოს იდეები და ბატონიკოს იდეები იყო მიმართული პროგრესისაკენ, რა თქმა უნდა, და ამიტომ შევარდნაძეც მთელი საბჭოთა კავშირის და მერე უკვე მსოფლიოს ფონზე გამოჩნდა, როგორც პროგრესული პოლიტიკური მოღვაწე, რომელიც ამცდილობს კომუნისტური რაღაც საზოგადოების მართვის მეთოდების სრულყოფას. ეს ყველაფერი ძალიან ბევრი რამ ყოველ შემთხვევაში მოდიოდა ბატონი ნიკოსგან. ესე იგი, ის არ დაკმაყოფილდა, რომ ფილოსოფიის ინსტიტუტში და ფილოსოფიის სფეროში მოეხდინა მოდერნიზაცია და თანამედროვე დონეზე გაიყვანა ქართული ფილოსოფია. და არა მარტო მე, ოქროს ხანას უწოდებენ აი იმ პერიოდს ზუსტად, როცა ბატონმა ნიკომ ფილოსოფია
ასე ვთქვა, ფილოსოფიის განვითარებას საქართველოში ძალიან ძლიერი ბიძგი მისცა. მაგრამ მისი მცდელობაც რომ გაეკეთილშობილებინა ზნეობრივად დაეხვეწა, სამართლიანობის განცდა დაენერგა ხელისუფლების საქმიანობაში, აი ამანაც ძალიან ძლიერი როლი. მე თუ გახსოვთ, როდესაც შევარდნაძე დაინიშნა საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრად, მერე ვამშვიდი როგორ გორბაჩოვის გამოსვლებში როგორ აისახებოდა ეს ბატონ ნიკოს დაწყებული ეს პერესტროიკა, სწორედ აი ამ იდეებზე იყო დამყარებული და პერესტროიკამ თავის საქმე გააკეთა მართლაც. საბჭოთა კავშირი მივიდა იმ კრიტიკულ წერტილამდე ამ პერესტროიკის წყალობით, როცა ის უდა და იმიტომ რომ შეუძლებელი იყო ბატონ ნიკოს თავიდანვე ჰქონდა ეს, ასე ვთქვათ, ის ხედავდა რომ ბოლომდე გაკეთილშობილება ამ სისტემისა შეუძლებელი იყო, მაგრამ თუ ეს ტალღა პროგრესის, თავისუფლებისკენ სწრაფვის, ზნეობრივი სისუფთავისა იმძლავრებდა, რა თქმა უნდა, ეს სისტემა ადრე თუ გვიან დაემხობოდა და ასეც მოხდა. საინტერესოა, რამდენად დიდი მოაზროვნე უნდა იყოს, რომ ადამიანები, რომლებიც გდევნიან, იზიარებენ ეს დაასრულებს, ეს პარვატერში მოაქციო, რა თქმა უნდა, ეს დამბოდიშეთი ამისთვის ძალიან დიდი ინტელექტია საჭირო. ბუნებრივია, რა თქმა უნდა. ამ ინტერესების და იდეების ბუნებრივია ერთგული იყო ასევე ზურა ჭავჭავაძეც და ეს ადამიანები გამოირჩეოდნენ გარდა თავისი ინტელექტისა და საინტერესო იდეების ერთგულებისა დიდი დიპლომატიითაც. ჩვენ შეგვიძლია გავხსენოთ ფილმიდან ნათელიგი კიდევ ერთი გავაჟღეროთ პროსტორად კადრები, სადაც ზურა და ნიკო ჭავჭავაძეები საუბრობენ თავისუფლებაზე. ეს არის სოხუმის 1998 წლის 3 დეკემბრის კადრები და შემდეგ უკვე ვისაუბროთ მათ როლზე ამ კონფლიქტების მოგვარების საკითხში. საქართველოს თავისუფლება რომ ვითახეთ და ზოგადად მოვაროთ საქართველოს და შემდეგ გავარკვიოთ ჩვენი პრობლემები, ეს მეგობრებო არ არის ცოდი. საქართველოს თავისუფლებას მივახდეთ ჩვენ მაშინ, როდესაც ქართველი კაცი ეკონომიურად იქნება ძლიერი, ღონეერი და იქნება რა თქმა შინაგანა თავისუფლების მოლები. თავისუფლებას ვერ მიახდეთ. ბატონ ნიკო თავისუფლების იდეას ასე ადვილად არ აკონკრეტებინებდა არავის. კი ბატონო, საბჭოთა იმპერია აღარ არის, გამოვედი, დამოუკიდებელი გახდით პოლიტიკურად, მაგრამ თავისუფალი გახდა საქართველო? ამას ბატონ ნიკო ყოველთვის კითხულობს. მაგალითად, მიხედავთ ჩემი ხვეწნისა, ესენგეზი არ მომიწერა ხელი. ბატონ ნიკო, არც ამ კონსტიტუციას 95 წელს, რო ჩვენ ახ თავი მოგწონს, არც ამ კონსტიტუციას არ მიცახმა. არა, ჩებოახო, მეტყოდა. არა, ჩვენ თავისუფლებამდე ჯერ ძალიან ბევრი გვიკლია. ეს ის საქართველო ჯერ სად არის? რისთვისაც ჩვენ ვიკლავთ თავს. თავისუფლების ეპოქა უნდა მოვიდეს. და რაც ნიშნებია, რომ მოდის კიდევ რაც. თავისუფლება თავისთავად პასუხისმგებლობაც არის. მაგრამ რა თქმა უნდა, მარტო შენ თავზე არ აგებ პასუხს. ყველაფერზე უნდა გაპასუხო, თუ გინდა იყო თავისუფალი მართლა. მენდეთ ბატონებო, არ არსებობს ისეთი აფხაზური ეროვნული პრობლემა, რომელიც ეწინააღმდეგებოდეს ქართულ ეროვნულ პრობლემას და პირიქით, ჩვენ დიდი სიამოვნებით, დიდი სიხარულით მივიღებთ ილიას საზოგადოებაში ჩვენს აფხაზ ძმებს და დიდი თანაგზნობით და მთელი ძალისხმევით ამოუდგებით მხარში აფხაზური ეროვნული პრობლემების მოგვარებაში. რას ძირ ზვაროვ, იყაძამ უბრი ებში, აფსუა ჟლარ, ჭაფხია იგილოვ პრობლემაკ, ზიბწვარა ჰარა ჰაიცნი ჰალიმბაბო. გაუმარჯოს აფხაზი და ქართველი ხალხის ერთობას. ნაძაბა აგზად აფსუა ჟლარი, აქითვა ჟლარი, რაგზარ. და აი ამ კადრებისთან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია გავხსენოთ კიდევ ერთი ფაქტი, აი როგორი დიპლომატები იყვნენ ისინი და რა დიდი პატივისცემა იყო ნიკო და ზურა ჭავჭავაძეების მიმართ, რომ როდესაც ნიკო ჭავჭავაძე გარდაიცვალა, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც აფხაზებმა სამძიმარი გამოუცხადეს ქართველ ერს ნიკო ჭავჭავაძეს გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ვიდრე ჩვენ უკვე ზურა ჭავჭავაძესაც ვისაუბრებთ, ბატონო ხარ მსმენელი, გვიკავშირდება ეთერში, მოუსმინოთ მას, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. საკარგერო აი გაიხსენეთ ორი უდიდესი პიროვნება, უდიდესი მასა ქართული ერის, აი სუბსტანც კრისტალურად იდეალური, აი ნახოთ ქართული ეროვნული სულისკვეთების შემდგარი პიროვნები. ბატონი ნიკოს ცენტრი კვატებს შემი უფროს მეგობარს ვიტი, მაგრამ აი ზურა იყო ჩემზე პატარა ძმა, ეს იდეალური იყო ჩემთვის, აი ზარდა დავაშკაცა რო
როგორი ენერგული, როგორი მსამსი ხოთა, როგორი მებრძოლი იყო, იცოდი რომ სიკვდილზე მიდგება ყველაზე დიდი ფთამარა არ დამარტებოდა. ბატონი ედუარდე, თქვენ კარგად არის შეგვიძლია კონსტანტინე უფრო ხოდა, მაგრამ სწორედ ზურა ჩავჩავადაში ხედა და მომავალ საქართველოს პრეზიდენტს ვარა პრემიერ-მინისტრით. ეს მისი სიბჟოტა რძდიდა. რეგიონსაც ბატონი ედუარდე მოსკოვში მუშაობდა. ეხლა მინახი ალბათ ახლა პირინა ქვისმეს ერთად ჩამოგზავნებოდა. რამდენიმე შემთხვევა ნიკი ედუარდის ცნობილი იყო. და ხდებოდა და რამდენიმე საერთოდ ედუარდე უსმენდა ზურას. პედაგოგიურად და დამოდაი მამაშენზე უკეთესი ხარბომეთებში იყო. მემი და მათი სული იყო ეგენი ძლიერი ხალხი იყო. მე დღე არ გავაკვირდა შორჯე სამჯერ წინა ჯორჯია შუზე იყო ზურას. ატალანტის პიუსტი ძეგლი რომელიც უკვე გააკეთა ეს ქაშვეთ სოთან არ არის საფოსოფე მერე შეხება გავიარდა სამწელი ეს უცმედა ეს უმრავლესი ბიჭიო ძალიან დიდი მადლობა თქვენს არისთვის და მადლობა რომ გვისმენთ დაგემშვიდობებით ნიკა რაღაც შეკითხვა გქონდა შენ ხო ჩვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით რომ მამამ დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი რაც მივიდა საბჭოთა კავშირის დაშლამდე და შემდეგ აი ილიას თქმის არ იყოს მამამ რო ბოლო აგური დადო იქიდან გააგრძელა შულმა გაჩნდა ახალი იდეა ხო რაც უკავშირდებოდა საქართველოს დამოუკიდებლობას ახალი პრობლემები რომელთა გადაჭრას უკვე შვილი ცდილობდა დიახ ბატონი ნიკოს შვილი არ შეიძლებოდა რომ სვანაერი ყოფილიყო ზურა გაიზარდა ის და მეგობარი იყო ჩემი არაჩვეულებრივი პიროვნება ესე იგი სული და ხორცი ლამაზი და ბატონი ნიკოს შვილი რა თქმა უნდა აღზრდილი იყო სწორედ იმ ზნეობრივ პრინციპებზე, რომელსაც ბატონ ნიკო ნერგავდა ოჯახშიც, გარეთაც, ქვეყანაშიც. ჩაერთო პოლიტიკურ მოძრაობაში ზურა, ილია ჭავჭავაძის საზოგადოების ერთ-ერთი ლიდერი იყო. მერაბ კოსტავასთან ძალიან დაახლოებული და სამწუხაროდ ისე მასთან ერთად მოყვა ის ტრაგიკულ ავარიაში და ფაქტურად იმ ავარიამ იმსხვერპლა ერთის და მეორეც. დიახ. ზურას მთავარი პრინციპი, რომელიც პოლიტიკაში საშინაო თუ საგარეო ურთიერთობებზე მსჯელობდა, იყო ერთი, რაღაც სამართლიანი ერისთვის და ადამიანებისთვის ღირსეული პოზიცია უნდა ეკავოს პოლიტიკოს ურთიერთობაში. ზნეობრივად სუფთა უნდა იყოს პოლიტიკოსი. სწორედ ასეთი პოზიციიდან ცდილობდა ის აფხაზური და ოსური ნაციონალისტური ჯგუფებისთან მოლაპარაკებებს. ცდილობდა რომ აი ამ პოზიციიდან დაეახლოვებინა დაეცვა როგორმე აეცილებინა ისინი რუსული კაგებეს ასე ვთქვა ზემოქმედებისაგან უმარტავდა ეუბნებოდა რომ ჩვენ იმდენი რამე გვაქვს საერთო და საერთო ინტერესები, საერთო ღირებულებები, რომ არ უნდა მოხდეს განხეთქილება, ყველაფერი უნდა ვიღონოთ და სხვათა შორის ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა, მაგრამ მერე მოხდა ის რომ მაინც იმძლავრა არა ადამიანურმა ურთიერთობებმა, ძალადობამ, დაიწყო ომი და ცხადია ომი რო იწყება იქ მერე მუზები დუმან ხოლმე და დაიძაბა ურთიერთობა და თქვენ კარგად გაიხსენეთ რომ 1987 წელს როცა ბატონ ნიკო გარდაიცვალა და ის გაყინული ურთიერთობების ფონზე აფხაზთა საკმაოდ დიდმა ჯგუფმა გადაწყვიტა რომ ეს დუმილი დაერგვია და ქართველებს მოგვისამძიმრეს ბატონ ნიკოს გარდაცვალება და როგორც დიდი დანაკლისი არა მარტო ქართველებისთვის არამედ აფხაზებისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი იყო და სასიამოვნო იმედის მომცემი რა თქმა უნდა ბატონო ხარ ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს რომ გავესაუბროთ საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს გიორგი კეკელიძეს და ვისაუბროთ მასთან ერთად უკვე იმ ღონისძიების შესახებ რომელიც ხვალ არის დაგეგმილი გიორგი უკვე ჩვენთან ხაზია დილო მშვიდობისა დილო მშვიდობისა
გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და უნდა ვისაუბროთ ხვალდაგეგმილი ღონისძიების შესახებ, კაცი რომელიც დააკლდა ქალაქს, ტრადიციულად იმართება ხოლმე თბილისობის ფარგლებში ასეთი ტიპის ღონისძიება და ამჯერად ვიხსენებ ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძეებს. მოდით ღონისძიების მნიშვნელობის შესახებ მოგვიყევით და აი ჩვენ მსმენელმაც დაგვირეკა და ალბათ ეს არის კიდევ ერთი დასტური იმის, რომ ალბათ ისე როგორც არასდროს გვჭირდება დღეს ჩვენ ასეთი ადამიანების გახსენება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის. მოგეთ ჩვენი მიმართულება გულისხმობამ შემთხვევაში თბილისობის აღნიშნას არის ორიენტირებული არაიმდენად თქვათ კლასიკური გაგებით ამ დღესასწაულის აღნიშნაზე, არამედ კონკრეტული ადამიანების თუ შეიძლება ასე ითქვას გამორჩევაზე იმ ქალაქის ცხოვრებიდან, რომლის დღესასწაულსაც ჩვენ აღნიშნავთ ამ შემთხვევაში. და ეს იდეა ეკუთვნის ჩვენს თანამშრომელს ნინო გედენიძეს და 4 წელია უკვე ჩვენ აი ამ ტიპის ღონისძიებას მართავთ და ვფიქრობთ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ამბავი და მეტიც, ეს არის მოვალეობა ეროვნული ბიბლიოთეკისა, რომ ადამიანები, რომლებიც იყვნენ მნიშვნელოვნები და ძალიან მნიშვნელოვნები ქვეყნის ცხოვრებაში, რაღაც თვალსაზრისით აუცილებლად უნდა შევახსენოთ საზოგადოებას. ჩვენ გვევალება ეს ყველაფერი, გვევალება მათთან დაკავშირებული მასალების შენახვა, მათთან დაკავშირებული ვთქვათ ან მათ მიერ გამოქვეყნებული იქნება ეს ბეჭდური, ფოტო, სხვა ტიპის მონაცემის რაღაც თვალსაზრისით კითხვისთვის გაზიარება და ბუნებრივიც არის, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ ამ ყველაფრის მაინდამაინც საცავში მოთავსებამ არ გამოიწვიოს აქტუალური ინტერესი მკითხველისა და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ აი ასეთი დღე არსებობდეს, რომელიც რაღაც თვალსაზრისით ხელს შეუწყობდა ამ ადამიანების კიდევ ერთხელ პოპულარიზაციას, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ან სპატონ ნიკოს და არ სპატონ ზურას რეალურად შეიძლება ეს არ ჭირდებოდეს, მაინც დგას პრობლემა, რომ ახალმა თაობამ, სტუდენტებმა შეიძლება ვთქვათ, რომ თქვა ძალიან ცოტა იცოდეს ამ ადამიანების შესახებ, ამიტომაც ჩვენი ქმედებები ამ მიმართულებითაც არის ორიენტირებული. შესაბამისად, იმისთვის, რომ ახალგაზრდები უფრო მეტად იყვნენ ინფორმირებულები, ალბათ დასწრება ღონისძიებაზე თავისუფალ იქნება საღამო 7:30-ზე. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი. მიმაჩურის თქვენს და თქვენს სტუმარს. აუცილებლად გესტუმრებით. მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით, რადგანაც ჩვენი საეთერო დროც იწურება და ჩვენ გვინდა, რომ ბატონ ნუგზარ კიდევ ერთი ფრაგმენტი გავუშვათ ფილმიდან ნათელი იგი, რომელშიც ნიკო ჭავჭავაძე, ზურაბ ჭავჭავაძე და მერაბ კოსტავაძე საუბრობს და ეს არის ქართველების ერთობასთან დაკავშირებით გამოთქმული აზრი. ჭავჭავაძეების გვარის მიმართ სამეგრელო კიდევ ერთხელ გამოხატა პატივისცემა. ზუგდიდის მესამე საშუალო სკოლას ზურას სახელი მიანიჭეს. მოკლეს მერაბ კოსტავაძე, ზურაბ ჭავჭავაძე. მერაბს მეწყინება და მერაბი მოდაბიწყებს იმის ლაბარებს, რომ ჩემში ტრაბახობ, რომელსაც ყველაზე კარგად ეხერხებოდათ საქართველოში ცხოვრებ არაქართველებთან ადამიანური ურთიერთობის დამყარება. აი ბოროტების იმპერიისთვის ყველაზე საშიში იყო ერთობა საქართველოში მცხოვრები ქართველებისა და არაქართველების. დიახ, ნამდვილად ძალიან რთულია ჩვენთვის ახლა, მე და ნიკა ახალგაზრდები ვართ და ვისაუბროთ ამ ადამიანების სრულზე. სწორედ ამიტომაც ვუსმენთ ჩვენ გადაცემის სტუმარს, ბატონ ნუგზარ ივანიძეს და ბოლოსკენ, რადგანაც ხო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ალბათ უდიდესი ადამიანური ტრაგედია. ხო, ამას დიდი ტრაგედია არ არსებობს და მიუხედავად ამისა, ბატონ ნიკოს ყოფნი და ძალა იმისა, რომ აი თუნდაც ასეთი ხმამაღალი განცხადებები ეკეთებინა, რომელიც არა მისი ინტერესი იყო მხოლოდ, არამედ ეს იყო ქვეყნის ინტერესი, ხო? რა თქმა უნდა, ის მიუხედავად ამ უდიდეს ტრაგედიისა, მაინც ფიქრობდა ქვეყანას და მაინც ცდილობდა, რომ ამჯერად უკვე თავისი შვილის დაწყებული საქმე ბოლომდე მიეღო. ზუსტად მან გარკვეული აზრით ზურას როლი იტვირთა, აგრეთვე გარდა თავისი საკუთარი როლისა, ზურას როლიც იტვირთა და საკმაოდ
წარმატებით ასრულებდა ამ სიცოცხლის ბოლომდე. Და გადაცემის ბოლოსკენ, რადგანაც ჩვენ მცირე საეთერო დრო გვჭირდება, აი რადგანაც ახალგაზრდებისთვის არის მნიშვნელოვანი იცოდნენ მეტი ასეთი პიროვნებების შესახებ, მოდი ერთგვარად შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა ბატონ ნუგზარ და ვუთხრათ, რატომ უნდა ვიცოდეთ ამ ადამიანების შესახებ, მათ შრომებს და მათ მოღვაწეობას უგადა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. დიახ, მე დავიწყებ იქიდან, რომ აი დღეს თუ გადავხედავ ჩვენს რეალობას, მაშინვე ცხადი გახდება, რაოდენ აუცილებელი არის აი ასეთი ადამიანების არსებობა აი დღესაც. ჩვენ ვახსენეთ თავისუფლების სიყვარული. ხშირად თავისუფლების სიყვარულს სხვა რაღაც სიყვარულები ფარავს ხოლმე სამწუხაროდ. ჩვენ ვახსენეთ ზნეობრივი სისუფთავე. ზნეობრივი სისუფთავე ადამიანებთან შორის ურთიერთობაში, ერებს შორის ურთიერთობაში, პარტიებს შორის და პოლიტიკაში ზნეობრივი სისუფთავე. სიმართლე ხელისუფლებისა ხალხის წინაშე. ეს ყველაფერი დღეს ძალიან გვაკლია. ჩვენ აი ახლა ხან ჩაიარა კენჭისყრის დღეს საპარლამენტო არჩევნებისა. ხედავდით, როგორ არარეალისტურ დაპირებებს აძლევენ ადამიანებს მომავალი პოლიტიკოსები. ეს საერთოდ პოლიტიკაში კი მოსულა ასეთი რამ, მაგრამ აშკარად აპრიორი შეუძლებელი დაპირებების მისცემა ზნეობრივი არ არის. ან რაღაცა კაბიკების ფასად ამორჩეულთა მოსყიდვებით ათასგვარი ფორმით. ეს ყველაფერი არის პრობლემა, რომელიც უკავშირდება პატიოსნებას, ადამიანურობას, სიმართლეს და ბოლოს თავისუფლების სიყვარულს. აი ამ ხრივ საკმაოდ გასანათლებელია საზოგადოება და ცხადია, ასეთი ადამიანები, ასეთი საზოგადოებრივი და ზნეობრივი ლიდერები, რა თქმა უნდა, ჭირდება და სამწუხაროდ ეს სენი ძალიან ბატონი ზურას და ნიკოც და ზურა ძალიან დააკლდა ჩვენს ქალაქს, მთლიანად საქართველოს. ჩვენ ძალიან დიდი მადლობა გვინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის. ბუნებრივია, ნახევარი საათი ძალიან ცოტა დროა იმისთვის, რომ ამ ადამიანების შესახებ ვისაუბროთ, მაგრამ თუმცა საუბარი ნამდვილად ძალიან საინტერესო გამოვიდა და ჩვენს და ჩვენ მომსმენელებს ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტის შესახებ შეიტყო, რაც პრინციპში ცნობილი არ იყო, ხო? ასეთი ამბებზეც ვისაუბრეთ ჩვენი ეთერის მეშვეობით. დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ და ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ ვუთხრათ, რომ ბატონ ნუგზარ ივანიძე პროფესორი. მადლობთ, რომ მომეციცაშვილებდა. ბატონ ნიკოზე და ზურაზე მელაპარაკე. დაგემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ჩვენ სულ ცოტა ხნით მომშვიდობებით მსმენელს, მომდევნო საათში კიდევ ბევრი საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. დროებით.